из маршрута для машины в АКР, когда мы километр до Дастурова, и мы сыпь урова до Мишного района. Я сам от черный шеп забит, да на чердзе. Ami chteba gulis elektroni modelis ageba, anu guli romelis. Guli, kitu zemni dakhcheba dakhcheba. Chans, baloni, gaberili, batonebo, ik miskile zotu kheda mis efektura dar dakhshuli, gamogli va ikheba efekturi. Paetsa. Ai mașii pe lazi efectură. Persistentul e rățău că am de კლინიკამ შეიძინა ახალი აპარატურა, ეს არის კრიოაბლაციის აპარატი, რომელიც გახლავთ თანამედროვე ტექნიკის უახლესი მიღწევა. ეს არის ამიერკავკასიაში პირველი ესეთი დონის აპარატი და უზრუნველყოფს თანამედროვე მეთოდებით არითმიის მკურნალობას აბლაციის საშუალებით. ბუნებრივია, ეს ყველაფერი მოხდა ჯანდაცვის სისტემის სწორი და გამართული მუშაობით. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აძლევს საშუალებას ყველა კლინიკას, რომ გაფართოვდეს, გააფართოვოს ინფრასტრუქტურა, შეიძინოს ახალი აპარატურა, რაც საშუალებას გვაძლევს თანამედროვე სტანდარტებით უკურნალოდ ჩვენს პაციენტებს. გარდა ამისა, კიდევ ერთი სიახლე გახლავთ რესპუბლიკურ საავადმყოფოში. დღეს კლინიკა ერთვება ჯანდაცვის სისტემის ერთიან ელექტრონულ ველში, რაც საშუალებას მისცემს ინფორმაციის გაცვლა დაუბრკოლებლივ მოახდინოს სხვა კლინიკებთან. მე მინდა მიულოცო ადმინისტრაციას, მიულოცო ექიმების კოლექტივს, მიულოცო სამართლიანობის ფონდს, იმიტომ რომ სამართლიანობის ფონდი დღეს ამ კლინიკის ხელმძღვანელია და ასეთი ინიციატივები სასურველია, რომ იყოს ძალიან ბევრი და ძალიან წარმატებული. კიდევ ერთხელ ყველა პაციენტს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს სერიოზული დაავადება აწუხებს, მინდა მათ უთხრა, რომ შეუძლიათ არ ეშინოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად უვნებელი, უმტკივნეულო და გარანტირებული მკურნალობის ეს მეთოდი დღეიდან უკვე საქართველოში იქნება. ეს არის ის მეთოდი არითმების მკურნალობის, რომლებიც დღეს საქართველოში და ამიერკავკასიაში არ ტარდებოდა და ეს აპარატურა არ იყო. ჩვენ ვართ პირველები საქართველოში და ამიერკავკასიაში, რომელიც კრიოაბლაციები დაიწყეთ საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ოპერაცია, რომელიც ძალიან ძვირი, დაახლოებით 15,000 ლარიღის, 100%-ით უმცეოსი ფინანსდება, 100%-ით პედაგოგების ფინანსდება. კრიოაბლაცია გულისხმობს არითმიების, კერების გაყინვას გულში სპეციალური კათეტერის საშუალებით და ამ მეთოდით შესაძლებელია პრაქტიკულად ყველა სახის არითმისგან განკურნება. ეს შეიძლება იყოს სუპრავენტრიკულური პაროქსიზმული ტაქიკარდია, მოცინცინი არითმია, იგივე წინაკულტა ფიბრილაცია, პარკუჭოვანი არითმიები და ასე შემდეგ.